მოგესალმებით, ეს არის გადაცემა გზა წარმატებისკენ, მე კი მისი წამყვანი მარიამ ქველაძე გახლავართ. ეს გადაცემა და ციკლი ქართულ ენაზე იწყება დღეიდან ჩვენს ეთერში. ჩვენი პირველი სტუმარი მარნეულის კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი ნატო შავიშვილი დღეს ჩვენთან არის სტუმრად მოწვეული. მინდა გითხრათ, რომ გადაცემათა ციკლი გახდა საჭირო იმისთვის ჩვენს ეთერში რომ გაგვეკეთებია, რომ წარმოვაჩინოთ ბევრი წარმატებული ადამიანი, რომელიც მარნეულსა თუ საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტშია და ჩვენი გადაცემის მეშვეობით მოგიყვებით. თუ რა გზა, რა ეტაპები გაიარეს ამ ადამიანებმა ამ წარმატების მისაღწევად. ქალბატონო ნატო, პირველ რიგში მოგესალმებით, კეთილიყოს თქვენი მობრძანება ჩვენს პირველ ეთერში და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ თეატრის შესახებ, რომელიც მარნეულის კულტურის ცენტრთან არსებობს და მოგვიყევით თეატრის შესახებ, როგორ მივიდა, როგორ შეიქმნა ეს თეატრი. ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოვიდა, ამას ჩვენი მაყურებელი რა თქმა უნდა შემდეგ უკვე გვეტყვის თავისი ესე ვთქვათ ყურებადობით და ეხლა კი გისმენთ, შეგიძლიათ დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. მოგესალმებით, პირველ რიგში გილოცავთ პირველ ეთერს. მე მიხარია, რომ პირველი სტუმრის სტატუსი მერგო. ვუსურებ გადაცემას ბევრ მაყურებელს. მადლობა, რომ ჩვენზე გააკეთეთ არჩევანი. მადლობა თქვენ, რომ მობრძანდით. ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხართ, მე ეს ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაცემა ძალიან საინტერესო იქნება. რაც შეეხება თეატრს, ძალიან საინტერესო თემა შეგირჩევიათ და მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თეატრს, ეს არის ჩვენი ძალიან დიდი ხნის ნაფიქრი და დაგეგმილი ამბავი იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტში თეატრალური პროცესები წარმართულიყო. როგორც თქვენ იცით უკვე, მარნეულის მუნიციპალიტეტს ოფიციალურად, ასე ვთქვათ, თეატრის სტატუსის მქონე ორგანიზაცია არ აქვს, თუმცა ეს არის ძალიან კარგი და პროფესიონალებით დაკომპლექტებული თეატრალური დასი, რომელიც ფუნქციონირებს კულტურის ცენტრთან და ისინი არც თუ ისე ცუდად აკეთებენ თავის საქმეს, ეს რა თქმა უნდა მაყურებელმა უნდა შეაფასოს, თუმცა ჩვენ იმ გამოხმაურებებით და იმ დამოკიდებულებებით პროფესიონალი თეატრწოდნეების მხრიდან თუ უბრალოდ მაყურებლების მხრიდან ძალიან კარგ გამოხმაურებას ვიღებ და შესაბამისად ეს მეტყველებს იმაზე, რომ არც თუ ისე ცუდად ვუმკლავდებით დასახულ საქმეს. რაც შეეხება როდის დაიწყო თეატრზე? როდის და როგორ მოხვედით აქამდე? ანუ იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას აქამდე თქო, რომ ჩვენ ვიცით, რომ გუშინ და დღეს, ანუ პირველ 2 ივლისს მოძრაობის თეატრში გაათამაშეს მარინა რევია ჩვენმა კულტურის ცენტრთან არსებულ ულმა თეატრის მსახიობებმა. სწორედ ამიტომ შევარჩიე, მინდა მაყურებელს უთხრა, რომ სწორედ ამიტომ შევარჩიე დღეს კულტურის ცენტრთან არსებული თეატრის ამბავი, რომ ყოფილიყო პირველი ჩვენი გადაცემის თემა. და იქნებ მოგვიყვეთ, აი როგორ მიხვედით აქამდე? ეს ძალიან დიდი მიღწევა. ვფიქრობ, რომ ამის ფუფუნება ბევრს არ აქვს და პირველ რიგში, რაც ძალიან ესეთი აღსანიშნავი საკითხია, მადლობა მოძრაობის თეატრს და კერძოდ ბატონ სოსო ბაკურაძეს იმისთვის, რომ მიგვიწვია, იმისთვის, რომ თვითონ ჩამობრძანდა და დაესწრო ჩვენ სპექტაკლს და ამის შემდეგ მან გააკეთა ასეთი შემოთავაზება, რომ მივეწვიეთ მის თეატრში. ძალიან კარგი მოვლენა იქიდან გამომდინარე, რომ მოძრაობის თეატრი თვითონ ძალიან სერიოზული თეატრია და სერიოზული თეატრალური დასი წყავს და ძალიან კარგ პროექტებს აკეთებენ. აქვე ისე ირიბად მინდა აღვნიშნო, რომ მარტო ჩვენთან მიმართებაში არ აქვს ბატონ სოსოსას დამოკიდებულება, მან ფართოდ გაუღო კარები სხვა მუნიციპალურ თეატრებსაც და ეს ნამდვილად აღსანიშნავი და დასაფასებელი საქმეა. რაც შეეხება ჩვენი თეატრის გზას, თეატრი ჯერ არა, მაგრამ თეატრალური დასის და საერთო თეატრის საქმიანობის გზას, ეს სათავეს იღებს
2013 წლიდან როგორც ალბათ ადევნებთ ჩვენს პროცესებს თვალს კულტურის ცენტრი რაღაცნაირად ცდილობს რომ ორიენტირებული იყოს ახალი შესთავაზოს საზოგადოებას რაღაც სიახლე რაღაც ისეთი რაც მანამდე ვთქვათ ჩვენს რეალობაში არ გქონია ამიტომ ჩვენ ერთ დღეს დავსხედით და ვიფიქრეთ რომ კარგი იქნებოდა მიუხედავად იმისა რომ ამისია იმ მომენტში არც რესურსი იყო და არც შესაძლებლობები თეატრალური ხელოვნების განვითარებისთვის რაღაცნაირად საფუძველი ჩაგვეყარა და მაშინ ზურახაბთანმა და ირაკლი ხარშილაძემ ჩვენმა კულტურის ცენტრის თანამშრომლებმა არა ისინი მსახიობი ზურა მსახიობია მაგრამ ჩვენთან ის არის როგორც ვთქვით ღონისძიების ორგანიზატორი და შესაბამისად მისი უშუალო მოვალეობა ეს არ ყოფილა და სუფთად ენთუზიაზმზე მაშინ გავაკეთეთ პირველი სპექტაკლი რითვისაც დღეს მე მას დიდ მადლობას ვუხდი რადგან ეს იყო მართლა საზოგადოებრივ საწესებზე გაკეთებული სპექტაკლი პირველი ამბავი იყო როგორც ვთქვი მსგავსი მანეულში და ეს იყო ფურორი მოახდინა მართლა ეს იყო სპექტაკლი შავგვრემანი და თუნია თხილით რომელმაც ძალიან კარგი გამოხმაურება ჰპოვა მაშინ მაყურებლებში. ნუ თავისთავად ეს იყო არა იმ დონის სპექტაკლი, რასაც რაზეც ეხლა გვაქვს დღეს ჩვენ პრეტენზია, თუმცა მოყვარულების საშუალებით გაკეთებული სპექტაკლი, სახლიდან მოტანილი დეკორაციები და რეკვიზიტებით გაკეთებული სპექტაკლის ბარობაზე იყო საუკეთესო. შემდეგ უკვე იყო მომდევნო სპექტაკლი ლურჯი თოვლი რომელმაც არანაკლები ინტერესი და არაჩვეულებრივი იყო მართლა მე გამოიწვია საზოგადოებაში იქ უკვე მეტი ყურადღება მიექცა რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის მხრიდანაც იცით ძალიან საჭიროა და აუცილებელია როდესაც ჩვენი გარკვეული ნაბიჯებით ვამტკიცებთ რომ ესა თუ ის მიმართულება საჭიროა და განსავითარებელია და სწორედ მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით მცირედ ხები მაშინ ჩაიდო ბიუჯეტში. სწორედ ამიტომ ჩვენ დავუშვით მაშინ შტატი და გავაკეთეთ თეატრალური სტუდია, რომელსაც ხელმძღვანელობდა ქეთი აბაშიძე და ახალგაზრდა თაობასთან მუშაობდა და პარალელურ რეჟიმში, ესე იგი, ლურჯი თოვლი დაიდგა ცოტა უფრო ესეთი, ასე ვთქვათ, სრული სპექტაკლი და რომელზეც როგორც უკვე გითხარით, საკმაოდ კარგი გამოხმაურება გქონდა და ასევე პატარ-პატარა სპექტაკლები თეატრალური სტუდიის ახალგაზრდების მიერ დადგმული პატარა პერფორმანსები თუ სპექტაკლები იდგმებოდა. Ну, შესაბამისად, ამან საზოგადოების ინტერესიც უფრო ესეთი გახადა ინტენსიური მაყურებელიც გაზარდა ნელ-ნელა. შემდეგ მოთხოვნაც წამოვიდა რომ რაღაც უფრო უკეთესი გაკეთებულიყო და ამიტომ ჩვენ ცოტა კიდევ უფრო სერიოზულად მიუდექით ამ საკითხს და როდესაც უკვე ამის მომწიფდა სიტუაცია და ჩვენ დავამატეთ შტატი რეჟისორის და მსახიობის შტატი, ასევე ნუ სხვა ტექნიკური ასე ვთქვათ, სადადგმო მხარეს, ვინც უზრუნველყოფს. თანდათან განავითარეთ, ასე ვთქვათ, და ნაბიჯ-ნაბიჯ შეძლებს და გვარად, როგორც შეძლებს და გვარად. აქო მინდა ვთქვა, რომ ამაში ძალიან დიდი მხარდაჭერა იყო მუნიციპალიტეტის, რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი, ვინაიდან მარტივად რომ ვთქვა, თეატრალური მიმართულებები არის საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება, საკმაოდ დიდი მხარდაჭერა სჭირდება იმისთვის, რომ თეატრმა თავის საქმიანობა განახორციელოს, სადადგმო ბიუჯეტი იქნება ეს საგასტროლო ბიუჯეტი თუ იმ შემოქმედების ჯგუფისთვის საჭირო ბიუჯეტი. შესაბამისად, ნაწილობრივ ჩვენ ამ მიმართულებით ნაბიჯები წინ გადავდგით და შემდეგ უკვე რეჟისორის
რეჟისორთან ერთად გავაკეთეთ უფრო უკეთესი პროექტები. დაარქვი რაც გინდა, იყო ასეთი სპექტაკლი, იყო მედეა ევრიპიდეს წინააღმდეგ ძალიან საინტერესო დედოფალიც ძალიან კარგი იყო და ძალიან კარგი პროექტი იყო აირწინაღი, რომელმაც ძალიან სერიოზული გამოხმაურება პოვა მარტო იმიტომ რომ იყო ისეთ სოციალურ საკითხზე როგორც არის ოჯახში ძალადობა, ადრეული ქორწინება და ასე შემდეგ. საჭირო თემა იყო ამ რეგიონისთვის და ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის. და მოკლედ აი ესე ნელ-ნელა ჩვენ გავამრავალფეროვნეთ. შემდეგ იყო ზუსტად საახალწლო ეს საბავშვო სპექტაკლი ყინულის დედოფალი და აი უკვე მარინა რევია, რომელმაც ნამდვილად სხვა საფეხურზე გადაიყვანა ჩვენი თეატრის მიმართულებით. კოვიდ პანდემიის შემდეგ თუ არ ვცდები პირველი სპექტაკლი იყო ესეთ ადგმული. მცირე აუდიტორიით მოხდა როგორც ვიცი, თუმცა მაინც ფორმატიც სხვანაირი იყო, ისედაც ახლა ის დიდ აუდიტორიას სამაყურებელს არ გულისხმობდა ჩანასახშივე. თუმცა კოვიდ პანდემიამ კიდევ უფრო შეგვიმცირა ეს ადამიანების ჯგუფი, ვისაც ვისი მოწვევაც შეგვეძლო სპექტაკლზე დასესწრებად. ხო, რაც შეეხება იმ კომპონენტს, რომ თეატრის მიმართულებით ინტერესი გაღრმავდა, ეს არის ამის დასტური იყო ის, რომ ჩვენ გამოგვიყვეს როგორც სადადგმო ბიუჯეტი, ასევე საგასტროლო ბიუჯეტიც. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. და ჩვენი სპექტაკლები ქონდა წაღებული საბერძნეთში, ქართული კულტურის დღეები იყო და ძალიან საინტერესო, იქ დიასპორა დაგხვდა და იყო არაჩვეულებრივი გამოხმაურება და მით უმეტეს საბერძნეთში, როდესაც მიგაქვთ ისეთი სპექტაკლი, როგორც არის მედეა ევრიპიდეს წინააღმდეგ, ეს იყო ძალიან ნიშნავოვანი. ასევე აირწინაღი წავიღეთ პოლონეთში ფესტივალზე, იმ ქალაქში და იმ რეგიონში, რომელიც ჩვენთვის ძალიან ნაცნობია, დამეგობრებული ჩვენ მათთან მემორანდუმით გვაქვს გაფორმებული და ეს იყო კულტურული გაცვლა, ასე ვთქვათ, გაცვლითი პროექტი და დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადა პოლონეთის სახელმწიფო მამითი. მოკლედ აი ესე ნელ-ნელა მივედით იმ ეტაპამდე. რა ეტაპზეც დღეს ვარ? დიახ. სამომავლოდ თუ კიდევ იგეგმება, ანუ იქიდან გამომდინარე ვამბობ ამას, რომ ჩემთვის პირადად ბევრ ჩემს ახლობელს ნაცნობს, თუნდაც მეგობარს უკითხავს, რომ კიდევ ხომ არ გამეორდება მარნეულში ეს სპექტაკლი მარინა რევია, არის შესაძლებლობა ვთქვათ, რომ კიდევ განმეორდეს თუნდაც რამდენიმეჯერ, იმიტომ რომ ამის მაყურებელი ზუსტად ვიცი, რომ კიდე საკმაოდ ინტერესით უყურებს მაყურებელი ამ სპექტაკლს და სურვილი აქვს რომ კიდევ ერთხელ ნახონ, თუნდაც ორჯერ. რა თქმა უნდა, სპექტაკლები იდგმება არაერთჯერადაც, რა თქმა უნდა, სპექტაკლები რჩება ჩვენს რეპერტუარში და ჩვენ ამ სპექტაკლებს აუცილებლად შევთავაზებთ. ეს მხოლოდ მარინა რევია არ იქნება. სხვა სპექტაკლები, რომლებიც აქამდე გვითამაშია, ჩვენ გვინდა რომ მუდმივად იყოს ჩვენს რეპერტუარში, რასაც ეტაპობრივად, რაღაც სისტემატიზირებულად შევთავაზებთ ჩვენს მოქალაქეებს, მოსახლეობას. რაც შეეხება მარინა რევიას გამეორებას, აუცილებლად იგეგმება. ამის მზაობა კულტურის ცენტრს აქვს, მით უმეტეს რომ ამხელა ინტერესი გამოიწვია საზოგადოებაში. ოღონდ ნუ ეს არ იქნება მალე, ეს იქნება სავარაუდოდ საშემოდგომოდ. სამაგიეროდ სპექტაკლი, როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, უკვე გავიდა ერთ გასტროლზე დედაქალაქში და კიდევ იგეგმება მისი გატანა სხვადასხვა ფესტივალებზე და ღონისძიებებზე ვაჩვენოთ. მოკლედ, კარგი პერსპექტივები აქვს სპექტაკლს. მაგრამ ეს არ არის მთავარი, ჩვენ ამ სპექტაკლით ვაჩვენეთ ძალიან ბევრი რა ამის, რომ რა შეუძლია კულტურის ცენტრს და მის შემოქმედებით კოლექტივს, თუმცა ჩვენ გვინდა რომ კიდევ უფრო კარგი პროექტები, მეტად უკეთესი, მეტად სხვა მიმართულებით განვავითაროთ იგივე თეატრალური ხელოვნება და სხვა ტიპის პროექტები შევთავაზოთ. ეს იქნება თოჯინური სპექტაკლები, ეს იქნება საბავშვო თუ ასე შემდეგ.
ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული გეგმები, თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობ არმენ ჰოვანესიანთან ერთად, მას იცით რომ ის არის მეთოდი. ჩვენ შეხედოთ, მინდა აღნიშნო რომ აუცილებლად ჩვენ არმენ ჰოვანესიანს მოვიწვევთ ეთერში და ერთ გადაცემას მიუძღვნით მის შემოქმედებას, როგორ მივიდა აქამდე. ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანია კულტურის ცენტრში, როგორც ვიცით ჩვენ, და ამიტომ ყველას სათითაოდ ყველას ისტორიას მოუყვებით. პირველ რიგში დავიწყებთ ალბათ ჩვენ მარნეულის კულტურის ცენტრიდან და შემდეგ გავაგრძელებთ, გადავალთ ყველა წარმატებულ ადამიანის ისტორიებზე, რომლებიც ჩვენს თვალსაჩინოს, ესე ვთქვათ, მიწდება. შემდეგ ქალბატონატო იქნებ გავაგრძელოთ, აი ჰოვანესიანთან დაკავშირებით პატარა გეგმები, ცოტა რომ გაგვიმხილოთ რაღაც ექსკლუზიურად. არა, მე მაინც დავიტოვებ ამას. საიდუმლოთ არა, იმიტომ უბრალოდ ისე რომ მოსახლეობისთვის უფრო ინფორმაციული იყოს სამომავლოდ, რასაც მივაწვდით. ეხლა არის ძალიან საწყის ეტაპზე. ეს არის საწყის ეტაპზე, თუმცა ვფიქრობ, რომ სასიამოვნო სიახლე იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის. რაც შეეხება სამომავლო გეგმები ბევრ ახალ საქმესთან არის დაკავშირებული. თეატრის ჩვენი მთავარი მიზანია ის, რომ მარნეულს კონდეს თავისი თეატრი, როგორც უკვე აღნიშნეთ, აქ ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ კულტურის ცენტრთან არსებული თეატრალური წესი. სწორედ ეგ მინდოდა, რომ გაგვემახვილებია ყურადღება მაგაზე, ანუ ჯერჯერობით არის ცენტრთან არსებული და თუ მოხდება ისე, რომ მარნეულის თეატრი დაერქმევა, თქვენ როგორ უყურებთ, ესე ვთქვათ? ეს არის პროცესი, რომელსაც სჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა, ამას სჭირდება კვლევა. ეს არის პროექტი, რომელიც აუცილებლად გათვლილი და დალაგებული ისე, რომ თეატრი არ იყოს ერთჯერადი, აი როგორ ვითხრათ, სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება და შემდეგ ვთქვათ, მან ვერ შეძლოს შენარჩუნება თავის. როგორც დასაწყისში აღნიშნა, თეატრს აქვს ძალიან დიდი მოთხოვნილებები. ეს იქნება სადადგმოხარჯები, ეს იქნება სივრცე, სადაც მათ მუდმივად უნდა ქონდეთ რეპეტიცია, ეს იქნება ჯგუფი ადამიანების, რომლებიც იმუშავებენ თეატრში, და კიდევ მრავალი მიმართულებით ჭირდება მხარდაჭერა. შესაბამისად, პროექტი, რომელიც ჩვენ უკვე შემდეგ უნდა წარუდგინოთ მერიას, აქვე გადავუხვევ და გეტყვით, რომ მერის ინიციატივა, უბრალოდ მხარდაჭერა ჩვენ ამ საქმესთან მიმართებაში ყოველთვის ჰქონდა პირიქით, მათ გარკვეულად რამდენიმე ჯერ ჩვენ ცადეთ კიდევაც ეს სტრუქტურა, რომ ჩამოგვეყალიბებია იგივე კულტურის ცენტრის შემადგენლობაში. თუმცა აი ზუსტად აქედან გამომდინარე, რომ თეატრს აქვს ძალიან ბევრი და დიდი მოთხოვნილებები, ამიტომ ჩვენ დროებით შევიკავეთ თავი იმისთვის, რომ ბევრად უფრო გააზრებულად, დალაგებულად და სწორად შევქმნათ ეს ახალი ორგანიზმი, რომელიც იქნება ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ, ბევრ სიკეთეს მოუტანს მუნიციპალიტეტს კულტურის კუთხით, კულტურის განვითარების თვალსაზრისით. მოკლედ ეს არის. ძალიან საინტერესო ამბავია. მოკლედ ასე თუ ისე საინტერესო იყო ის ისტორია, ის ეტაპები, ის ნაბიჯები, რომელიც კულტურის ცენტრთან არსებულმა თეატრმა მართლა აი საკმაოდ რთული იქნებოდა დარწმუნებული ვარ, გაიარა ამ დრომდე, მივიდა ამ ეტაპზე. გისურვებთ, რომ მიხვიდეთ იმ სასურველ ეტაპამდე, რომელიც თეატრის განვითარებისთვის და ესე ვთქვათ აღმავლობისთვის არის მნიშვნელოვანი და საჭირო, ესე ვთქვათ, და გისურვებთ იმას, რომ მარნეულს ყავდეს, ვუსურვებ მარნეულს, რომ ყავდეს მარნეულის თეატრი, ესე ვთქვათ, და უკვე აღარა არსებული და ასე შემდეგ. და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონატო, რაც არ უნდა იყოს, მაინც კულტურის ცენტრთან იქნება დაკავშირებული სავარაუდოდ, მაინც კულტურის ცენტრთან. არა, ხო, მაინც კულტურის ცენტრთან იქნება დაკავშირებული. ის ადამიანები, რომლებიც დღეს ამ საქმეს ემსახურებიან, ძალიან დიდ სიკეთეს აკეთებენ მუნიციპალიტეტისთვის, იგივე სპექტაკლი, რომელიც არის
ალექსანდრე ჩიღვინაძის არაჩვეულებრივ პიესაზე, ეს რა თქმა უნდა, ყველა კომპონენტი საერთოდ თეატრი ესეთი რამეა, რომელიც რაღაც საერთო ძალისხმევას საჭიროებს. Და დღეს ჩვენ გვესმის სახელები ადამიანების, იგივე ალექსანდრე ჩიღვინაძე, რომლის პიესაც იყო ძალიან საინტერესო დრამატურგი, რეჟისორი, რომლის რომელმაც დადგა მარინა რევია ჩვენ სივრცეში, ჩვენი მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის რეჟისორი, მხატვარი და სცენოგრაფის, აი მთელი ამ იმ ატმოსფეროს შემქმნელი ადამიანი ტატო გელიაშვილი, რომელმაც არაჩვეულებრივად იმუშავა და ზუსტად ისე ემოცია და განწყობა, რაც თქვენ იქიდან გამოგყვათ, მან შექმნა ეს. არაჩვეულებრივი მსახიობები, იგივე ზურა, იგივე ქეთი, იგივე თათია თათარაშვილი, რომელიც ჩვენს გუნდს ცოტა მოგვიანებით შემოუერთდა, მაგრამ არის ძალიან წარმატებული მარნეულს იქეთაც წარმატებული მსახიობი და არ შემიძლია არ აღვნიშნო მარო ჯოხაძე, მთავარი პერსონაჟი ამ სპექტაკლში, რომელიც წარმატებული მსახიობია და მან მიუხედავად მისი ძალიან დატვირთული გრაფიკისა და სამუშაო რეჟიმისა შეძლო და ჩვენთან ერთად მხარდამხარ მოყვება ამ პროცესებში და არაჩვეულებრივად შეასრულა ამაზე დაკისრებული მოვალეობა და ითამაშა ეს როლი და ზუსტად ისე მიაწოდა მოსახლეობას და მაყურებელს იმ მთელი თავისი ტრაგიზმით, რასაც გულისხმობს ეს პერსონაჟი. არ ვიცი, მე შემდა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იქ არიან ადამიანები, რომლებიც არ ჩანან საერთოდ სცენაზე, არც სახელებით და გვარებით, მაგრამ არიან კულისებში და აკეთებენ ზღვა საქმეს. და რეალურად შეიძლება ითქვას, რომ მთელი სპექტაკლი მათზე დგას და ამ ადამიანების სახეებს და სახელებს ჩვენ უახლოეს მომავალში გავაცნობთ საზოგადოებას, რადგან მათ უნდა იცნობთ. ძალიან საინტერესო, მეც მაინტერესებს. კი, რა თქმა უნდა. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო იყო ჩვენი გადაცემა, ვფიქრობ, რომ მაყურებელიც ამეთანხმება ამაში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იმისთვის, რომ დაგვითმეთ თქვენი ძალიან გადატვირთული დრო, დრომაიც დაგვითმეთ და მადლობას გიხდით ამისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის გადაცემათა ციკლი გზა წარმატებისკენ. ჩვენი გადაცემა ყოველ ოთხშაბათს გავა ჩვენს ეთერში. გემშვიდობებით, ნახვამდის.